როგორ ხართ? აბა განწყობა როგორ? განწყობა ენერგია ესე ხა. ნათქვა ესენი არიან DJ და ჩვენი წამყვანი ჰოსტი AKA GUKA. Cheers. Cheers, cheers. Ჭირდას მანის წონა? არა. არა, ეგრევე იყიდე? იყიდე რა. ვაუ, ვაუ. ვაუ. ელენე, როგორ ხარ? კარგად ჩვენ. So far so good. ოქტონ სიტუაცია. აა, კი, რა თქმა უნდა. From disco to disco. აა, დიმენდები. აი ცეკო რა სადა რა? Давай, гадамиди.